ყავს სკოლაში ყოჩაღი ხა ყოჩაღი. კაპიტანი ამალით გესალმება თქვენ, კაპიტანი ამალით გეხმარება თქვენ. ჩვენთან ერთად იყავით, სანამ წახვალ სკოლაში, სანამ წახვალ სკოლაში. ყოჩაღებო სწორდით და გაცოცხლეთ ნოტები. მე ვარ ბუა ყოჩაღების ქუჩიდან. გადამიყვანეს ამ ყოჩაღებმა ტყუიდან. ძირითადად ვინც გება, ყოჩაღია ყველაზე, ამიტომაც მეგობრობს ყოჩაღების ქუჩაზე. ვინც უფროსებს უჯერებს და სწავლობს ათიანზე, ყველა შენ მოგვიერთდი ყოჩაღების ქუჩაზე, ყოჩაღების ქუჩაზე. დილა მშვიდობის ჩემო ყოჩაღებო. დღეს ძალიან ხალისიანი და თანაც საინტერესო დღე გველოდება. შეხედეთ როგორი სტუმრები მყავს. ყოჩაღი მარი, ყოჩაღი ვატო, ყოჩაღი თოკო და ყოჩაღი ლიზი. ჩემო ყოჩაღებო, ერთი საინტერესო წიგნი მაქვს თქვენთვის. ახლავე მოვიტან, აბა ვნახოთ. აქ მოთხრობილია საინტერესო ამბები. თანაც ყოჩაღების შესახებ. მათი ცხოვრება, თავგადასავლები, გმირობები და რაც მთავარია, ყოჩაღების ცხოვრების წესის საიდუმლოებები. რა საინტერესოა, წაგვიკითხე კაპიტანო. ახლავე მარი. აბა ვნახოთ. ეს რა არის? ვიღაცას ფურცელი დაუზიანებია, თანაც ამოუხევია. ესე იგი ვერ გავიგებთ როგორები უნდა იყვნენ ყოჩაღები? სამწუხაროდ, ფურცლის ეს ნაწილი ზღვაშია დაკარგული. კაპიტანო, იქნებ წავიდეთ და მოვძებნოთ. კარგი აზრია. ჩემო ყოჩაღებო, მოემზადეთ. ზღვის სამყაროში მივემგზავრებით. კაპიტანო, მე სათვალეებს წამოვიღებ. არა, არა. თქვენ ყოჩაღებო, მაგ ქაღალდის ნაკლედს ვერ მიაგნებთ, იმიტომ რომ მე ბუა მოვიპარე და წყალში მოვისროლე. დიახაც, დიახაც. რომ იპოვნონ? რა ვქნა? მოიცადე კაცო, მოიცადე. ბუა, მოიფიქრე რამე. შენ ხომ გენიოსი ხარ ბუა? ვა, თუნდაც რა სიმპათიური ყოფილვარ. გენიოსი სიმპათიური. რამეს მოვიფიქრებ. ყოჩაღების ქუჩაზე. ბავშვებო, რა ლამაზია ზღვის სამყარო, არა? ფრთხილად კაპიტანო, თევზს არ დაედავო. ოხ, თევზი, ისე ეს თევზიც რა ლამაზია. ერთი კარგი აზრი მომივიდა ბავშვებო თავში. მზე კაკულინეს ხომ არ ვუხმოთ, ჩვენთან ერთად იმოგზაუროს ზღვის სამყაროში, თანაც უამრავ საინტერესო ამბავს მოგვითხრობს. კარგი აზრია კაპიტანო. გეთანხმები? ოპა, მახსენეთ და მაშინვე აქ გავჩნდი. ო, რა ლამაზი სამყაროა. ვგიჟდები ზღვის სამყაროზე. აქ ბევრი ჩემი მეგობარი მცენარე ცხოვრობს. დიახ, დიახ. და თევზებიც უამრავია. აი, პირველი თანამგზავრებიც გამოჩნდნენ. დელფინები. ჰეი, გამარჯობა, გამარჯობა დელფინებო. რას დახტუნავენ და ბზრიალებენ? ოხ! თქვენ ბზრიალა დელფინები ხართ, არა? ვიცი, ვიცი მოგზაურობისას ხშირად თქვენც გყავთ თანამგზავრები, წითელფარფლიანი და ზოლიანი თინუსები. აი ისინიც. თქვენ რა, დელფინებთან მეგობრობთ? როგორც გავიგე, ერთმანეთს ეხმარებით საკვების მოპოვებაში, მტრისგან თავის დაღწევაში, ყოჩაღ, ყოჩაღ. დელფინები და თინუსები პატარა თევზებით იკვებებიან. თევზები რომ არსად ჩანან? მოდი ერთი კარგად ჩავიხედოთ წყალში. ეს რა ბურთივით შეკრული მასაა? ერთად თავშეყრილი უამრავი თევზი ყოფილა. მაინც რატომ არიან ასე ერთად შეყუჟულნი? აა, ვიცი, ვიცი. ისინი ასე მტრისგან იცავენ თავს. შიგნით მოხვედრილი თევზები უსაფრთხოდ არიან. მტერი თევზების გუნდს ვერ გაარღვევს და ისინი იქ დაიმალებიან. საკმარისია გუნდის ერთ-ერთი წევრი შებრუნდეს, რომ დანარჩენებიც მას მიბაძავენ. აბა მეგობრებო, როგორ მოგეწონათ ჩემთან ერთად მოგზაურობა ოკეანეში? ახლა უნდა დაგემშვიდობოთ, უჩემოდ გააგრძელეთ მოგზაურობა. ძალიან კარგი თანამგზავრი იყავი მზე კატერინე. დიდი მადლობა. ჩემო ყოჩაღებო, ახლა საქმეს უნდა მივხედოთ. ჩვენ უნდა მოვძებნოთ წიგნიდან დაკარგული ფურცელი, რომელზეც ყოჩაღების ცხოვრების საიდუმლო წერია. მოკლედ, საქმე რომ გავიადვილოთ, თქვენ იქით წადით, მე აქეთ მოვძებნი. ყოჩაღების ქუჩაზე შევხვდებით, კაპიტანო. აუცილებლად, ყოჩაღო! All right, let's break. You know what to do. Self-erect yourself, get your seat. Flounder! Ariel? Oh, no. Oh, Flounder! Sebastian! My girl's name is Sonora. I tell you, friends, I adore her. And when she dances to her brother, she's a hurricane in all kinds of weather. Jump in the line, rock your body time. Okay, I believe you. Jump in the line, Sebastian. Body time. Rock, rock, rock. Shake, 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 Sonora. Shake your body line. Work, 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 Sonora. Work it all the time. Jump in the line. Rock your body time. Ariel, no, no! Rock your body, child! Jump in the line, rock the body and... Love your club. Huh? Oh, wait! I won't tell. შენი დროც მოვიდა, ბუა! ახლა ჩემი ჯერია. ბუა, შენ ჩახვალ ახლა ყოჩაღებს შეხვდები და დაეხმარები ლოზუნგის მოძებნაში. რა ლოზუნგი უნდა მოვიფიქრო? ვიცი, ყოჩაღები უნდა იყვნენ ზარმაცები. რა კარგია, ყოჩაღები გაზარმაცდებიან, აღარ იმღერებენ, აღარც იცეკვებენ, იმიტომ რომ დაეზარებათ და ჩემს ქუჩაზე სიმშვიდე დაისადაგვრებს. მე დავწვები თბილად და ტკბილად ვიძინებ და ვიძინებ. გენიოსი ვარ. მოიცადე, მოიცადე. ახლავე, ესე იგი, ყოჩაღები უნდა იყვნენ ზარმაცები. დავწეროთ. ზ ა ას მერე რა მოდის? ხო, რ მ ა ც ე ბ ი აღარ მეტება აქ დავწერ. ი. აი, ზარმაცები. დავწერე. რას მიყურებთ? ახლა მე უნდა შევიმოსო სხვანაირად, რომ ვერ მიცნონ იქ და თქვენც ვერ უნდა მიცნოთ. იცით რა? თქვენც არა მცალია რა. საქმეს მიხედეთ, ეს მოვათავსოთ აქ და წავედი ყოჩაღებთან. გენიოსი ვარ. ყოჩაღების ქუჩაზე. გამარჯობა ბავშვებო. გამარჯობა. შენ მეკობრე ხარ? დიახ. მე ვარ სახელგანთქმული მეკობრე. მდინარეებზე, ტბებზე, გუბეებზე და ზღვებზეც კი. დიახ, ყველაზე მაგარი მეკობრე. რა მაგარია მეკობრეს შევხვდით. რა მაგარია! ბავშვებო, რა გაგჭირვებიათ? ა? ჩვენ ყოჩაღების საიდუმლოს ვეძებთ. ვიღაცამ მოიპარა და წყალში გადააგდო. ო, გამიგია, გამიგია. ვიღაცა მოიპარა, ბოთლში ჩადო და უკიდე განო ზღვაში მოისროლა. შენ საიდან იცი? მე მე საიდან ვიცი და ოჰო, საიდან ვიცი? ჩემმა ბუა ბაბუამ მომიყვა ძილის წინ. ჩემი ბაბუა ბუა არის მეკობრე ბუა ბაბუა. დიახაც. უი, მოიცადეთ? აბა, იქით გაიხედეთ. ეს რა არის? ეს ის ხო არ არის ჩვენ რომ ვეძებთ? დიახ, სწორედ ის არის და აი მე ვიპოვე. აბა, ნახე. დიდი მადლობა, ეს სწორედ ის არის, რასაც ვეძებდით. მზად ვარ, გემსახუროთ, ჩემო წყალქვეშა ბავშვებო, აბა წავედი, კარგად იყავით. ეი, გესმით ჩემი? მაგ ფურცელზე ტყუილები წერია, არ წაიკითხოთ. ყოჩაღები უნდა იყვნენ ზარმაცები. ნახეთ, როგორ გააცურა იმ ოინბაზმა ბავშვები. რა, ჩვენ ზარმაცები უნდა ვიყოთ? არა მეთქი, არ დაიჯერო ეგ ბუას ოინებია. აუ, რა ცუდია. ყოჩაღებო, ფურცელი ვიპოვე, ნამდვილი ფურცელი. რატომ ხართ მოწყენილები? აქ წერია, ყოჩაღები უნდა იყვნენ ზარმაცები. შემახედე ერთი. <laughs> კარგით რა ბავშვებო. ეს არის ყალბი. მოვისროლოთ აქედან. აი, მე ნამდვილს ორიგინალს მივაგენე. აბა წაიკითხეთ ერთი რა წერია აქ. ყოჩაღები უნდა იყვნენ მხიარულები და ბედნიერები. ვიყოთ მხიარულები, ბედნიერები, ვიცეგოთ და ვიმღეროთ. თუ გინდა მოგიყვები მე ზღაპარს ჩვენი ზღვის, აქ ცხოვრობს მეფის გოგო, ფერად-ფერადი თევზებით, ხუმრობენ ტკბილად მღერიან ზღვის ქვეშა სამყაროში, ფარფლებით დაცურავენ, კუდით იშორებენ მდელს. Under the sea, under the sea, მაულობს ტალღა-შრეფები, ქაფის თევზები ხრის. თუ გინდა ზღვის ნამღერ სახვე, მის ტალღებს თან უნდა გაყვე, უნდა გიყვარდეს, უნდა გჯეროდეს under the sea. აქ ცხოვრობს თევზი ბევრი, ერთად უმღერიან ზღვას, მედუზა კი ბორჩქალები, ლამაზი ქალ-თევზა, დელფინები, ზვიგენები, რვაფეხა და კიდევ სხვა. ასეთი ლამაზია ეს ჯადოსნური ზღვა. Under the sea, under the sea, მაულობს ტალღა-შრეფები, ქაფის თევზები ხრის. თუ გინდა ზღვის ნამღერ სახვე, მის ტალღებს თან უნდა გაყვე, უნდა გიყვარდეს, უნდა გჯეროდეს under the sea. რა კარგია არა ზღვაში მხიარულება. მადლობა მინდა გადავუხადო მულტიპულტის გმირებს. Under the sea, under the sea, მაულობს ტალღა-შრეფები, ქაფის თევზები ხრის. თუ გინდა ზღვის ნამღერ სახვე, მის ტალღებს თან უნდა გაყვე, უნდა გიყვარდეს, უნდა გჯეროდეს under the sea. უნდა გიყვარდეს, უნდა გჯეროდეს under the sea. თუ გინდა ზღვის ნამღერ სახვე, მის ტალღებს თან უნდა გაყვე, უნდა გიყვარდეს, უნდა გჯეროდეს under the sea. ოხ, ეს კაპიტანი, მაინც იპოვა, როგორ გამაბრაზა, რაღაც უნდა მოიფიქრო, მიდი ბუა, იფიქრე. მოიცადე, ნახო რას აკეთებენ ყოჩაღები. ერთი წუთით. აი. ყოჩაღებო, ერთი კარგი აზრი მომივიდა. გემები ხომ არ დავამზადოთ? გემები გავაკეთოთ. მოიცადე მოვიფიქრო, როგორი გემი დავამზადოთ. ასეთი? ესეც კარგია, მაგრამ აბა შემდეგი ვნახოთ. აი ასეთი მომწონს. ამისათვის დაგვჭირდება სხვადასხვა ფერის ღრუბელი, ლურჯი მუყაო, ასევე მაკრატელი და წებო. მოდით ახლა ვნახოთ მარჯვე ხელები როგორ დაამზადებენ ასეთ გემებს. აბა შევხედოთ. მგონი ყველაფერი გასაგებია. მარჯვე ხელებმა მართლაც ძალიან კარგად აგვიხსნა, როგორ უნდა დავამზადოთ გემები. აბა, თქვენი მარჯვე ხელები მაჩვენეთ ყოჩაღებო. ჰოჰოჰოჰო, ამ ხელებს მართლაც ყველაფერი შეუძლიათ. აბა, საქმეს შევდეგით, სულ მალე დავბრუნდებით. აბა, თქვენიც. აბა, ჩემო ყოჩაღებო, რა დაამზადეთ ვნახოთ. ო, როგორი ფერადი გემებია. აბა ყოჩაღებო, ზღვაში გაუშვით თქვენი გემები. ისე თქვენც, ჩემო ყოჩაღო ტელემაყურებელო, შეგიძლიათ სახლში დაამზადოთ ასეთი გემები. ესე იგი, დღეს ყოჩაღების ქუჩაზე იყვნენ ყოჩაღი მარი, ყოჩაღი ლიზი, ყოჩაღი თოკო და ყოჩაღი ვატო. გაუშვით ზღვაში თქვენი გემები. რა ლამაზი გემები დაამზადეს. რა ლამაზია. მივხვდი რაც უნდა გავაკეთო. ეხლა ჩავალ, შევიპარები მაგათ ოთახში და იმ ლამაზ გემებს წამოვიღებ და მე მექნება იქ გემები. იცით რა? თქვენთვის არა მცალია, მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. დიახაც, მე გემები მექნება. კარგად, ნახვამდის. და არ დაგავიწყდეთ. ჩვენ გვაქვს ჩვენი საიტი, სადაც შეგვიძლია მთელი კვირის განმავლობაში ერთმანეთს ვეკონტაქტოთ. გამომიგზავნეთ ნახატები, დღევანდელი დავალება ასეთია. გემები უნდა დახატოთ. ზოგი იალქნიანი, ზოგი იალქნის გარეშე. ვისი ნახატიც ყველაზე მეტ მოწონებას დაიმსახურებს, სწორედ ის მიიღებს საჩუქრებს. რა თქმა უნდა, ეს არის ბუტას გემრიელი ბატიბუტი და გამომცემლობა შემოქმედი ანგელოზის მიერ დაწესებული ძალიან საინტერესო ზღაპარი ქართული ამბანის შესახებ. თითოეულ ასობგერას თავისი ისტორია აქვს. არ დაგავიწყდეთ, 1 ივნისს ჩვენ ყოჩაღები გამოფენას ვაწყობთ. ეს არის ბავშვთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღე. სწორედ იქ შეგიძლია მიიღო მონაწილეობა, ანუ შენი ნახატები გამოფენილი იქნება ყოჩაღების გამოფენაზე. და ყოველ შაბათ-კვირას 12-ის ნახევარზე ყოველ დილით პირველ არხზე შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის!